მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. ბატონ მიხეილ მამიაშვილთან ერთად ვიმუშავებთ დღეს თქვენთვის სტუდიაში და როგორც ყოველთვის ტრადიციულად ჩვენ შევეხებით მიმდინარე საკითხებს და გავაგრძელებთ იმ ადამიანთა შესახებ საუბარსაც, რომლებიც ქმნიდნენ თავის დროზე საქართველოს პროკურატურის ისტორიას. მიმდინარე საკითხებს რაც შეეხება, ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ ერთობ აქტუალურია საპარლამენტო დროებითი საგამოძიებო კომისიის მუშაობა. საზოგადოების მნიშვნელოვანი ნაწილის ყურადღება მიპყრობილია ამ კომისიისადმი. პრინციპში ერთი რამაა, იქ რაც საკითხებიც იხილება საზოგადოებას, იქ გასახილველ საკითხებთან დაკავშირებით წარმოდგენა ისედაც აქვს, მაგრამ სულ სხვა, როდესაც ქვეყნის უმაღლეს საკანონმდებლო ორგანო თავის საქმიანობას აგრძელებს იმ თვალსაზრისით, რომ განიხილოს ის თემატიკა და ის საკითხები, რომელიც დღემდე აწუხებს საზოგადოებას. ეს არის წინა ხელისუფლების პირობებში ადამიანის უფლებების, საკუთრების დაცვის და ასევე 2008 წლის ომის თემატიკა. განსაკუთრებით ომის თემატიკა, რადგან აი აქ ბოლოს კითხვას უნდა გაეცეს პასუხი. შემებელი იყო თუ არა თავიდან ამ ძალიან დიდი და ქვეყნისთვის მე თუ მკითხავთ დამაქცევარი ომის თავიდი ტრაგედიის თავიდან აცილება. ორი მოძმე ხალხის, რომლებიც საუკუნეების მანძილზე ერთად ცხოვრობდით, აი ამ აპირისპირების იმდაგვარად წარმოჩენა, რომ მას არ მოყოლოდა ის დიდი უბედურება, რაც ამ პერიოდში განხორციელდა. ციფრები ზოგი ამბობს 300-ია, ზოგი მეტი დაღუპული, მშვიდობიანი მოსახლე, სამართალ რა მნიშვნელობა აქვს? ეს სტატისტიკა, მაგრამ თითოეული ადამიანის დაღუპვა არის მართლაც და დიდი უბედურება ნებისმიერი ერისთვის და მით უფრო ისეთი ერისთვის, რომელიც რიცხმრავლობით არ გამოირჩევა. ხო, ორიოდე სიტყვით მინდა შევეხო ამ კომისიას. ჩვენ წარმოგიდგენთ არსებულ ვითარებას კანონმდებლობის ჭრილში და თქვენ თავად გადაწყვეტეთ და შეაფასეთ ამ კომისიის გადაწყვეტილება იქნება თუ არა თქვა დამაჯერებელი, იქნება თუ არა კონსტიტუციასთან და კანონთან შესაბამისი და ასე შემდეგ, ვინაიდან განსხვავებული აზრები მუსირებს დღემდე საზოგადოებაში. ახლა საქართველოს კონსტიტუცია მოგეხსენებათ ქვეყნის უმაღლესი კანონი. და რაუდენ სასიხარულოა, რომ ჩვენმა ქვეყანამ ჯერ კიდევ დამოუკიდებლობის პირველ პერიოდში, ესაა 18-21 წლები, იმდენი მოახერხა, რომ არსებობის ბოლო წლის მანძილზე მიიღო საქართველოს კონსტიტუცია. ახლა იმდენად სწრაფ ვითარებაში მოხდა ყოველივე ეს, რომ თვითონ კონსტიტუციის დაბეჭდვა მანამ სანამ საქართველოს მთავრობა დედაქალაქში იმყოფებოდა, მოგეხსენებათ, ვერ მოხერხდა და საქართველოს პირველი კონსტიტუცია დაიბეჭდა უცხოეთში ემიგრაციის წინა დღეებში ბათუმში, სინამდვილეში. ფაქტი იმისა, რომ არა მხოლოდ მიიღო ჩვენმა ქვეყანამ კონსტიტუცია, არამედ დაიბეჭდა და დაბეჭდის სახით იგი იხილა საზოგადოებამ. ეს ძალიან სერიოზული და მნიშვნელოვანი გახდათ. შემდგომი მომდევნო კონსტიტუცია მოგეხსენებათ თარიღდება 1995 წლის 24 აგვისტო ამისი მიღების თარიღი. მას ხელს აწერს იმდროინდელი ქვეყნის პრეზიდენტი ედუარდ შევარდნაძე და ამ კონსტიტუციის პრეამბულაში პირდაპირ ჩაიწერა, რომ იგი არის სამართალ მემკვიდრე იმ პირველი რესპუბლიკის, რომელიც არსებობდა 18-21 წლებში. და თავისთავად ცხადია, რომ სამართალ მემკვიდრეობა ძალიან ბევრს აუდებულებს ჩვენს ქვეყანას. თუნდაც იმ თვალსაზრისით, რომ კონსტიტუცია, მისი ნორმები და მათგან გამომდინარე საკანონმდებლო აქტების შესაბამისობაში უნდა იყოს ქვეყნის უპირველეს კანონთან. შემდგომი პერიოდი საქართველოს კონსტიტუციონალიზმის განვითარების ისტორიაში არის 2018 წელი
როდესაც კონსტიტუციური კანონის ცვლილებები იქნა შეტანილი, მაგრამ ეს ცვლილებები იმდენად შთამბეჭდავია და იმდენად დიდია, რომ ფაქტიურად მე ვფიქრობ, რომ ეს ახალი კონსტიტუცია არა ის კონსტიტუცია და იმ კონსტიტუციას ჩვენ მოგვეუბნებს მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ხელმოწერა არის ედუარდ შევარდნაძის და მიღების თარიღად მითებულია 1995 წელი. ასეა თუ ისე კონსტიტუცია არსებობს და აი დღევანდელ სასაუბრო თემასთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოს კონსტიტუციაში ახლანდელ რედაქციაში არის 52 მუხლი, რომელიც ეხება პარლამენტის საგამოძიებო და სხვა დროებითი კომისიების შექმნის წესს. ახლა აი ამ მუხლის შინაარსი საზოგადოების უმეტეს ნაწილისთვის სწორია, მაგრამ ჩვენ საუბრობთ არა იურისტებისთვის, არამედ საზოგადოების იმ ნაწილისთვისაც, რომელსაც ყოველდღიური შეხება და შეიძლება შეხებაც არ ქონდეს საერთოდ კონსტიტუციასთან. ამიტომაც ჩვენ თავს მივცემთ უფლებას, რომ მისი შინაარსი წარმოვადგინოთ. ვინაიდან კიდევ ერთხელ გვიხდება ჩვენ ინფორმაციის მიწოდებით კი არ ვარ დაკავებულები მხოლოდ ჩვენი სატელევიზიო გადაცემების ფორმატში, არამედ მას შენესნებითი მნიშვნელობაც აქვს. ხოლო რაც შეეხება სამოქალაქო კოდექსის საქართველოს კონსტიტუციის 52 მუხლს, იგი სულ 3 პუნქტისგან შედგება და აი პირველში ნათქვამია, რომ რეგლამენტით გათვალისწინებულ შემთხვევებში აგრეთვე პარლამენტის წევრთა არანაკლებ 1/5 ინიციატივით პარლამენტში იქმნება საგამოძიებო და სხვა დროებითი კომისიები. ანუ აქ ამ მუხლის მოთხოვნა რეგლამენტით გათვალისწინებული შემთხვევა ამ კომისიის შექმნის შესახებ გადაწყვეტილება ჩამოყალიბებულია და ასეც რომ არ იყოს პარლამენტის წევრთა 1/5 ნამდვილად ყავს დღევანდელ უმრავლესობას იმისთვის, რომ მათ ინიციატივით მიემართათ საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით. მეორე ნაწილი დროებითი კომისიის შექმნის შესახებ გადაწყვეტილებას იღებს პარლამენტი რეგლამენტით დადგენილი წესით. გადაწყვეტილება დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის შესახებ მიიღება პარლამენტის სრული შემადგენლობის 1/3 მხარდაჭერით. ну 1/3 სრული შემადგენლობის მე როგორც ვიცი 80-91 დეპუტატი ყავს უმრავლესობას ოცნების ხელისუფლებას და აქედან გამომდინარე ეს მოთხოვნაც დაცულია ამ შემთხვევაში, ხო? დროებით კომისიაში საპარლამენტო ფრაქციები წარმოადგენენ უნდა იყვნენ თითო წევრიც მაინც, თუ ფრაქციები შექმნილია თავისთავად ცხადია და აი ამ ფრაქციებს თავის წარმომადგენლებს რო ეყოლება, ესეც არ არის სერიოზული პრობლემა. მაგრამ აი თუ რამდენად არის დაცული ამ შემთხვევაში და რამდენად იქნება კონსტიტუციასთან შესაბამისი მიღებული გადაწყვეტილება დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნასთან დაკავშირებით, აი აქ მე კითხვის ნიშანი მებადება შემდგომი წინადადებიდან გამომდინარე. დროებით კომისიაში ოპოზიციის წარმომადგენლობა არ უნდა იყოს კომისიის წევრთა საერთო რაოდენობის ნახევარზე ნაკლები. ხო, ну, ჯერ ამ კითხვაზე თქვენ ართან არ გადმოვალთ, მესამე ნაწილზეც ვისაუბრებ აი ამ კონსტიტუციის 52 მუხლის და აქ წერია, რომ საგამოძიებო კომისიის მოთხოვნით მის თომაზე გამოცხადება აგრეთვე საკითხის გამოკვლევისათვის აუცილებელი საბუთების და ინფორმაციის წარდგენა სავალდებულოა. ახლა მოგახსენებათ, რომ არაერთი პიროვნება, რომელიც დაბარებული იქნა დროებით საგამოძიებო კომისიაზე, რომელსაც ქალბატონი თეა წულუკიანი ხელმძღვანელობს, მივიდა წარმომადგენლები, თავიანთი ინფორმაციები და მარცხეთ არსებული დოკუმენტები მიაწოდეს სადროებით საგამოძიებო კომისიას, მაგრამ არიან ადამიანთა გარკვეული ჯგუფი, რომლებიც არ კატეგორიულად უარს ამბობენ როგორც მისვლაზე, ასევე მათთვის განმარტებისა თუ შესაბამისი ინფორმაციის და საბუთების წარდგენაზე. აი ასეთ პირობებში რას ვფიქრობთ თქვენ? აი ყველა ეს მოთხოვნა შესრულებულია თუ არა, რომელიც კანონიერს გახდიდა კონსტიტუციის 52 მუხლის შინაარსიდან გამომდინარე დროებით საგამოძიებო კომისიის შექმნას. აი თუ იწლებს რაიმე კითხვის ნიშანს აი ეს შინაარსი თქვენთან. საქმეში ბატონო თემურიჩით აი სისხლის სამართლის კოდექსში მითითებულია ის ქმედებები, რომელიც შეიძლება ჩადენილი იქნეს აი იმ პერიოდში.
ანუ ბატონო მიხეილ 42 მუხლის კონსტიტუციის გამოძახილი რომ სავალდებულოა მის უზრუნელ საყოფად სისხლის სამართლის კოდექსში ერთბაშად 3 მუხლი შეიტანა კანონმდებელმა 349, 350 და 351 რომლებმაც უნდა უზრუნველყონ ამ კომისიის გამართული მუშაობა. გამართული და ნორმალური მუშაობა. დიახ. ეხლა აქ 359 მუხლი მეგობრებო ითვალისწინებს საქართველოს პარლამენტის დროებითი საკმაოწინებო კომისიის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობა. Ну ეხლა აქ შენიშნა გვაქვს ეხლა რა საქართველოს პარლამენტის დროებითი კანონიერება ბატონო ეს არის პრინციპი. ხო, პრინციპია და აქედან გამომდინარე კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლობა კანონიერი უკვე ზედმეტია. Ну, ახლა შეიძლება დაუშვათ რომ პარლამენტის უკანონო მოთხოვნას უკანონო იყოს, შეიძლება, რა თქმა უნდა არა, ხო? და ეს არა მხოლოდ შედგენის და შექმნის თვალსაზრისით ქმნის უხერხულობას, არამედ აი აქ არსებულ სიტყვას კანონიერს ხომ არ უკავშირებთ კონსტიტუციის რომელიმე მუხლიდან გამომდინარე, აი შეუსაბამობა ხომ არ იქნება და რაიმე პრობლემას ხო არ წარმოქმნის ამგვარი ჩანაწერის არსებობა მოქმედ კანონმდებლობაში. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ეს 42 მუხლი იმპერატორულად აღწერს თუ როგორ უნდა შეიქმნას და რა პირობებში, ხო რაც შეეხება 359 მუხლში, მე ვფიქრობ, ჩემი აზრია, რომ საკამოძიებო კომისიის კანონიერი მოთხოვნის კანონიერი ეს ზედმეტია და აქედან გამომდინარე, უნდა იყოს რომ საკამოძიებო კომისიის მოთხოვნის შეუსრულებლობა. არა, ახლა თუ შევხედავთ იმას, რომ მიმართავს კომისია კონკრეტულ პირს, თქვა წინა ხელისუფლების წარმომადგენელი იქნება თუ სხვა და სხობს მას მისვლას, რომ განმარტება მისცეს, საბუთები წარადგინოს და ინფორმაცია, ეს მოთხოვნა რატომ უნდა იყოს უკანონო, მაგრამ აი ერთი რამ მიაქციეთ ყურადღება დროებით კომისიაში ოპოზიციის წარმომადგენლობა არ უნდა იყოს კომისიის წევრთა საერთო რაოდენობის ნახევარზე ნაკლები. დავუყურეთ უკვე აი ოპოზიცია დღეს ის ოპოზიცია რომელიც ხალხმა ირჩია. ამაზე აპელირებს სხვადასხვის ამ საკითხზე აპელირებს გუშინ მემორისმინე ოპოზიციის ოპოზიციონერების ინტერვიუ და ზუსტად ამაზე აპელირებენ რომ სადარიანო აქო ოპოზიციაო და ასე შემდეგ. ანუ ის 4 პარტია ქართულ ოცნებასთან ერთად რომელსაც ხალხმა ნდობა გამოუცხადა და პარლამენტში აირჩია აქ ისინი უწოდებენ თავიანთ თავს ოპოზიციას და ისინი აცხადებენ რომ აი ამ შემთხვევაში კონსტიტუციის 52 მუხლის მეორე ნაწილის ის სავალდებულო მოთხოვნა რომ ოპოზიცია უნდა იყოს წარმოდგენილი და არა მხოლოდ უნდა იყოს წარმოდგენილი დროებით საკამოძიებო კომისიაში, არამედ მათი რაოდენობა არ უნდა იყოს კომისიის წევრთა საერთო რაოდენობის ნახევარზე ნაკლები, ეს არის დარღვეული ამბავი, ხო? ნუ ახლა ამ შემთხვევაში თუ რამდენადაა მათი მოთხოვნა მართებული, ეს თქვენთვის მოგვინდია ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე მხოლოდ ერთ რამეს ვიტყვი, რომ სისხლის სამართლის კოდექსში გარდა სისხლის სამართლის კოდექსის 359 მუხლისა არის კიდევ ერთბაშად 2 მუხლისა 350 და 351. 359 მუხლის დასახელება საქართველოს პარლამენტის დროებითი საკამოძიებო კომისიის მოთხოვნის შეუსრულებლობა საჯელები როგორია გავასწროთ აბა იშება ჯარიმით ან თავისუფლების საკვეთით ვადით წლამდე თანამდებობის დაკავების ან საქმიანობის უფლების შემოქმედებით ვადით 3 წლამდე. ეს არის სანქცია ამ მუხლის 359 მუხლის. ახლა 350 მუხლის დასახელებად გავასწროთ. საქართველოს პარლამენტის დროებითი საკამოძიებო კომისიისათვის ცრუახ საგამარტების მიცემა. Ну, აქაც საქართველოს პარლამენტის დროებითი საკამოძიებო კომისიისათვის ცრუახ საგამარტების მიცემა, აქაც იშება ან თავისუფლების საკვეთით ვადით 1 წლამდე, ან საზოგადოებისათვის სასწრაფო შრომით ვადით 180-დან 280 საათამდე, ან თანამდებობის დაკავების ან საქმიანობის უფლების ჩამორთმევით ვადით 5 წლამდე. და მესამე საქართველოს პარლამენტის დროებითი საკამოძიებო კომისიის მონაცემის გახმაურება. საქართველოს პარლამენტის დროებითი საკამოძიებო კომისიის მონაცემის სათანადო ნებართვის გარეშე გახმაურება, აქაც იშება ჯარიმით, ან გამოსწორებული სამუშაოთი ვადით 1 წლამდე, ან თავისუფლების საკვეთით ვადით 1 წლამდე.
ну ახლა როგორც ხედავთ საშელი ძალიან ძიმე არ არის ამ კატეგორიის საშელია ну ახლა თავისუფლების აკვეთი თუ ადით ესლამდე თქვენ მოგეხსენებათ როცა ნაკლებად კატეგორიის დანაშაულებია და X-ის სამართლის კოდექსში თუ ორლამდე თავისუფლების აკვეთას ითვალისწინებს როგორც წესი საბადო ღონისძიება არ გამოიყენება ხო ეს ყველაფერი რა თქმა უნდა კარგად აქვს დამუშავებული იმ ადამიანთა წრეს რომელიც თავს არიდებს მისვლას ახლა იქ ისეთ რამეებზია საუბარი და ისეთ საკითხებზე ედავებიან ამ ადამიანებს ერთისთვის თუნდაც თავისუფლების აკვეთა ურჩევნიათ იქ მისვლას და იმ კითხვებზე პასუხის გაცემას რომელიც შეეხება მათ საქმიანობას მაგრამ ერთი რამ არის ადამიანი როცა ხელისუფლებაში მოდის მას გონია რომ შესაძლებელი არ მოუვა და წარსულს არავინ არ გაუხსენებს. თუმცა აი ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ დაადასტურა რომ რამოდენიმე წლის შემდეგ საზოგადოებას დღეს აქვს პრეტენზია საზოგადოების ერთ, მაგრამ მნიშვნელოვან ნაწილს იმასთან დაკავშირებით რომ ეს კომისია უნდა შექმნილიყო, მაგრამ უნდა შექმნილიყო გაცილებით ადრეო. და არანაირ კოჰაბიტაციას არ უნდა ქონოდა ადგილი და ხელისუფლება არ უნდა შესულიყო წინა ხელისუფლებასთან კოჰაბიტაციაში. მეორე ნაწილი ამბობს ჯობს გვიან ვიდრე არასოდესო. საზოგადოება მართლაც უნდა იცოდეს თუ რა ხდებოდა და რა ხდება. აი ახლა მე უსმენდი, შიგადაში უსმენ ამ გადაცემებს, თქვენ გახსოვთ რომ თავის დროზე 2008 წლის ომის შემსწავლელი კომისია არსებობდა, პატა დავით აიახემს მოგობდა მას, მაგრამ როგორც იყო ეს დროებით საგამოძიებო კომისია არ იყო. ის იყო კომისია და იქ პასუხი მოვისმინე ასეთი, კი ბატონო, მე ამ ინფორმაციას მოგცემთ, დოკუმენტებსაც წარმოადგენთ, მაგრამ ჯერ მოხსენით გრიფით საიდუმლო. ესე იგი თუ გრიფით საიდუმლო ადევს და კომისია უნდა იქნეს დახურული, მაშინ იმ დანიშნულებას, რისთვისაც ეს კომისია შეასრულებს, იმიტომ რომ საზოგადოებას ჩვენ თავის დროზე უთხარი დაუხსენით ის, რომ ინფორმაციას მიიღებდა ამომწურავ ინფორმაციას. ნუ ორგანიზაციული თვალსაზრისით მე მგონი ეს გასასწორებელი იყო და თუ აქამდე არ გასწორებულა და გრიფით საიდუმლო არ მოხსნია, აწი მაინც უნდა იფიქროს მასზე გარკვეულმა ადამიანმა. შემდეგ ნუ საშელთა ნაწილზე ვისაუბრეთ და კიდევ ერთი რამ. ნუ შესაძლებელია რაღაცას ამოეფარო. თქვა და სიტყვებს დაუწყო ძებნა, აქ წერია კომისიის კანონიერი მოთხოვნა, იქ თქვა შემადგენლობაში უნდა იყოს ამდენი, მაგრამ იმას რას უშვებით, ბატონებო, რომ საზოგადოებას აქვს მოლოდინი, ბოლოს და ბოლოს ითქვას სიმართლე. ან სიმართლე ითქვას, ან თავის გასამართლებლად რაღაც ითქვას და ეს ინფორმაცია უნდა მიეწოდოს საზოგადოებას. ყველაფერი რომ ისე გამართულად არ მუშაობდა როგორც მალას უნდა წარმოადგენოს და ახლა ერთი გამოვიდა იმ წინა ხელისუფლების წარმოადგენელი ხელისუფლების წარმოადგენელი თქვა წინა პერიოდის ხელისუფლება ეფექტურად მუშაობდა. ახლა თუ ეფექტურად მუშაობდა და ხალხის გაფრთხილება დროულად მოხდა, მაშინ მშვიდობიან მოსახლეობაში 2008 წლის მოვლენებიდან გამომდინარე იყო ამდენი მსხვერპლი, ხო? და ამ დროს გამოდის ადმინისტრაციის თანამშრომელი მგონი მოადგილე იყო მაშინ ის სამხრეთ ოსეთის ავტონომიური ადმინისტრაციის და კაცი ამბობს რომ 8-ში მე სამსახურში მივედი, არაფერი არ ვიცოდი, იქ ვიჯექიო, ფაქტიურად განწერული იყო ის და მისი თანამშრომლები იმისთვის არა, ქარელი წვლებული იყო, ქვია, შიდა ქართლის მე ვლაპარაკობ ადმინისტრაციაზე, ოსურ ადმინისტრაციის წარმომადგენლობაზე. ესე იგი, თუ ეფექტურად მუშაობდნენ, მაშინ ადამიანები გაფრთხილებული უნდა ყოფილიყვნენ, უნდა ყოფილიყო მათი გამოყვანა, ნუ ახლა ეს მოსწონს თუ არ მოსწონს მავანს რუსულმა მხარემ ოსურ ადმინისტრაციასთან ერთად იზრუნა თავისი მოსახლეობის გაყვანაზე. ხო გახსოვთ თქვენ რამოდენიმე დღით ადრე დაიწყეს მათ ევროპის უღელტეხილის გამოყენებით მოსახლეობის გაყვანა. ან იყო თუ არა ნამდვილად თქვათ კონსტიტუციური წესრიგის აღდგენის მიზნით იქ ჯარების შეყვანილი. ნუ ზოგი ასე ამბობს, ზოგი ისე ამბობს, ქვეყნება ერთმანეთს საწინააღმდეგო გადაცემები, ხო, ქვეყნის ყოფილი პირველი პირი ამის შესახებ ხან თავს იწონებდა იმით, რომ მე გავეცი ეს ბრძანება და ჩემ თავის თავს იღებდა მთელ პასუხისმგებლობას, მერე უკვე სადღაც გააქრა ეს ყველაფერი და მას რეალური ბრძოლობა არ მოყოლია. ისე რომ საზოგადოება ძალიან გაიზარდა მთელი ამ ხნის მანძილზე, მინდა უთხრა ჩვენს ტელემაყურებლებს და თითოეულ თქვენთაგავს გაქვთ მოლოდინი იმის, ისე როგორც მე და თქვენ ბატონო მიხეილ, იმასთან დაკავშირებით, რომ ვიცოდეთ თუ რა მოხდა. მით უფრო
რომ პირადად მე იმ ცნობილი მოვლენების მონაწილე ვარ, რომელიც 90-იან წლებში იყო დაკავშირებული სამაჩაბლოსთან. ყველაფერი ვერ გავაკეთეთ ისე როგორც საჭირო იყო. გამიგეთ ვერც მობილიზაცია შევძელით, პოლიციის იმედად აღმოჩნდით, პოლიცია არ იყო სათანადო დონეზე აღჭურვილი, მას არც გამოცდილება ჰქონდა საომარი მოქმედებების წარმოების და ასე შემდეგ. უსაშველოდ შეიძლება იმ ხარვებზე საუბარი, რაც იმ პერიოდის მოქმედებებს, ხელისუფლების მოქმედებებს ახასიათებდა და მათ შორის მეც იმ ხელისუფლების ნაწილი ვიყავი და მეც ჩემ თავსაც ვადანაშაულებ რაღაცეებში, ხო? მაგრამ ფაქტი ერთია. ვინმე შეისწავლა ის მასალები, საგამოძიებო მასალები, რომელიც ჩვენ შევხვდით და დავდეთ სიკვდილ სიცოცხლის რისკის ფასად, ხო? ეს მასალები არავის არ შეუსწავლია და აი ამ კომისიას თუ იმის შესაძლებლობა ექნება, რომ იმ მასალებიდან ანალიზიდან გამომდინარე რა გასწორდა, რა არ გასწორდა, რა უნდა გაკეთებულიყო, რა არ გაკეთებულა, ეს არ იქნებოდა ჩვენ არავის არაჭყუას არ ვასწავლით. ჩვენ უბრალოდ ჩვენს მოსაზრებას გამოვთქვამთ და სასურველი იქნებოდა ამ ხევას მუშაობას დაფთოდა მიცემოდა გარკვეული მიმართულება და კიდევ ერთი რამ მინდა უთხრა, მე ბრალს არავის არაფერში არ ვდებ. რახან ითქვა ნათქვამია რომ ყვამლი უცესლოდ არ არსებობს, ხო? ახან ითქვა დღეს ეძლევა საშუალება ადამიანებს ისინი თვლიან თუ არა აი ამ წარმონაქვს დროებით საგამოძიებო კომისიას კანონიერად თუ უკანონოს ისარგებლონ ტელევიზიის შესაძლებლობით და მოისმინონ მიაწოდონ საზოგადოებას ის ინფორმაცია რომლითაც ან თავს გაიმართლებენ და ან თუ სათქმელი არ აქვთ იმას მაინც იტყვიან რომ ვერ შევძელით ამის გაკეთება. ახლა მე მინდა გავახსენო საზოგადოებას იმ საბჭოთა პერიოდიდან გამომდინარე ზოგიერთი მაგალითი. თქვენ გახსოვთ რომ გიორგი დიმიტროვს ბულგარელ რევოლუციონერს ხო მეორე ინტერნაციონალის შემქმნელს თავის როლზე ბრალდებოდა რაიხსტაგის დაწვა, რომ მათ დაწვესო, ხო, ხო? მაგრამ სასამართლო პროცესი ამ პიროვნებამ ფაშისტურ გერმანიაში აქცია გიტლერისა და მისი თანამძღოლების საწინააღმდეგო ღონისძიებად, ხო? მიაღწია იმას, რომ თავი გაემართლებინა და ახლა დიმიტროვმა თუ ეს მოახერხა, მე დამოკიდებულება კიდევ მინდა სტალინის შევახსენო უფროსთაობას კი ახსოვს, მაგრამ ჩვენ გვასწავლდნენ ამის შესახებ, თქვენ გახსოვთ, როდესაც ინფორმაცია ვრცელდებოდა დროებითი ხელისუფლება და სხვაები ავრცელებდნენ ხმებს იმის შესახებ, რომ რევოლუციის მოსაწყობად ლენინმა გერმანიისგანო ფული აიღო, ხო? ხო. და სასამართლოში იბარებდნენ ლენის ამ საკითხთან დაკავშირებით, ერთ-ერთი თუ ერთადერთი არა, ვინც ითხოვდა რომ ლენინი მისულიყო სასამართლოში და დაემტკიცებინა თავისი ნაცვლად გახდათ იოსებ სტალინი. გახსოვთ ეს პერიოდის? აქედან გამომდინარე სამარცხვინო იმაში რომ ადამიანი მივიდეს ტელევიზიაში, მივიდეს კომისიაზე და ნებისმიერი საშუალებით ეცადოს თავის მართლებას თუ ის მართალია, ამაში მე ცულს არაფერს არ ვხედავ იმის მოლოდინი რომ აი ხვალ იქნება, ზეգ იქნება, ხელისუფლება შეიცვლება. რას ახლა მე ისეთ რამეს უყურებ ზოგიერთს ისეთი მოლოდინი აქვს თუ ხელისუფლება შეიცვლება, რასაც უნდა იმას გააკეთებს და პასუხი არავის არაფერზე არ მოითხოვება. პოლიციის მუშაკს მიაყენებს ფიზიკურ შეურაცხყოფას, სიტყვიერ შეურაცხყოფას, არ მიხვალ გამოძიებასთან არ ითანამშრომლებ. ესე იგი, მაშინ ჩვენ როგორი სახელმწიფო გვინდა, ანარქია გვინდა? თუმცა ანარქიზმის დიდი თეორეტიკოსიც ყავდა ჩვენ ჩერქეზიშვილის სახით, გახსოვთ? ხო, უდიდესი მეცნიერი და მკვლევარიც იყო ამ თვალსაზრისით. ისე რომ თემები ძალიან საინტერესოა და მე ვფიქრობ რომ კომისიამაც უნდა მიაქციოს ამას ყურადღება. ახლა ერთ შეკითხვა მექნება ბატონო მიხეილ თქვენთან, როგორც პროფესიონალს. აი მე ამ გადაცემებს რო უყურებდი, ისეთი შტაბეშტილება შემექმნა, რომ ამ კომისიის წევრთა შორის აი ადამიანის დაკითხვის გამოცდილება რო გააჩნია, ასეთი პიროვნებები არ არიან, თუ არ ჩავთვლით თეატ ზოლუგიანს, რომელიც იუსტიციის მინისტრი იყო, ხო? ხო, ახლა ეს ნიშნავს თუ არა იმას, რომ პარლამენტში არ არიან საგამოძიებო და საპროკურორო საქმიანობით წარსულში დაკავებული ადამიანები. ბატონო თემბურ, მან და სხვა შორის არის ერთი პიროვნება, ალეკო, რომელიც შინაგან საქმე ალეკო
გარედან აი რომელიც მუშაობდა შინაგან საქმეთა სამინისტროში და მინისტრის მოადგილე იყო. და რა თქმა უნდა ამას ჭირდება პროფესიონალიზმი და ისეთი ხალხი რომლებიც ნუ ეხლა მე რა მაქვს ხედველობაში თქვენ მიაქციეთ ყურადღება რამოდენიმე ჯერ გაიჟღერა მონაწილის მხრიდანაც და შეკითხვის დამსმელი პიროვნებების მხრიდანაც აი სიგიჟე ხელისუფლის იმ ადამიანის ვინც გასცა ეს ბრძანება და შემდეგ ეხლა ეს ხომ არ ნიშნავს იმას რომ ორგანო რომელიც დაკავდება ამ გამოძიებით ვალდებული გახდება რომ დანიშნოს ფსიქიატრიული ექსპერტიზა არ არის გამორიცხული იმიტომ რომ ფაქტიურად ისეთი პასუხები იყო რომ მე ვიყავიო ჰიტლერისო მაჩვენა ხელიო ერთმანეთს ხო წინაცხოვრებაშიო ხო წინაცხოვრებაშიო და რა ვიცი არ არის გამორიცხული მით უმეტეს თუ კი ესე წავიდა ამ გზით წავიდა ეს ნუ ხა თუ ეს სიტუაციის პირის ფსიქიკური მდგრადობა ეს ყოველთვის იყო საფუძველი იმის რომ დანიშნულიყო ფსიქიატრიული ექსპერტიზა ხო და აქედან გამომდინარე ნუ ჩვენი რჩევა იქნება დასურვილის დონეზე რომ შეკითხვებსაც მივაქციოთ ყურადღება და პასუხებს რა თქმა უნდა ვერ დავარეგულირებ ჩვენ როგორ უნდა იყოს რა უნდა იყოს მაგრამ ახლა თუ ქვეყანას ფსიქიურად არამდგრადი პიროვნება მართავდა ეგ უფრო არ ვიცი ყოველ შემთხვევაში თუ ეს ასე იყო ყველაფერს თავის სახელი უნდა დაერქვას მე ერთმა მოსამართლე მითხრა კი მაგრამო ეს მასალებიო რატო ჩადეთ საქმეშიო და მაგრამ უნდა მეკრა მეთქი რა მასალები გამეყალბები არსებობდა ეს ხო აი ეს უცნაური დამოკიდებულება რატომ გას იგრძნობა ეს ქვია რატო ჩავდე ახლა მე არ ჩავდებდი მოწინააღმდეგე მხარე ჩადებდე და აქედან გამომდინარე რა გამოვიდოდა რომ მაშინ მეტყოდი რომ შენ თუ მართალი იყავი მაშინ ეს დოკუმენტები რატო არ ჩადე რა მე თავს ყოველთვის ორი მხარე აქვს და ესეც უნდა იქნეს აუცილებლად გათვალისწინებული ისე რომ მე თუ მკითხავ ჩემი როგორც ერთი რიგითი ამომრჩევლის დღეს სურვილია რომ ამ კომისიამ იმუშაოს საზოგადოება მასთან ერთად მივიდეს მაგრამ ამავე დროს პასუხი ბევრ კითხვას უნდა გაეცეს ახლა ეს პრობლემა რაც ჩვენ ახლა ვთქვით და დავინახეთ ხო თუნდაც ეს ჩანაწერი ახლა როდესაც პარლამენტი კანონს იღებს საგამოძიებო კომისიის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლად ნუ ახლა ასეთი ჩანაწერი სხვა შემთხვევაში შეუსრულებლობისთვის კანონიერი მოთხოვნის შეუსრულებლად სიტყვა კანონიერი მე რატომღაც არ მახსენდება არა მე რომ ეს ფაქტურად კი ბატონო ნუ აი ეს ინფორმაციის სახით მინდოდა მიმეწოდებია ხო არ დამატებდით ბატონო მიხეილაძე ეხლა ბატონო თემო ხო და ხოლოდ რამდენიმე სიტყვით დამმატავ რა შემთხვევაში იქნება საგამოძიებო კომისია ეს რეგლამენტშია მითითებული რომ სახელმწიფოს ორგანოს თავმჯდომარის პირის კანონსაწინააღმდეგო მოქმედება კორუფციის ჩადენის თვალით ირღვევა სახელმწიფოს სუვერენიტეტი ხელშეუხლებლობა ეკონომიკური თუ პოლიტიკური მდგომარეობა ანდა თუ კი სახელმწიფო ბიუჯეტის ანდა ადგილობრივი თვითმმართველობის ბიუჯეტის არამიზნობრივი ხარჯვა ანდა თავისი მნიშვნელობით არის უარესად საზოგადოებრივი სახელმწიფო მნიშვნელობის ასეთ შემთხვევაში შეიძლება შეიქმნას აი საგამოძიებო კომისია. ნუ მე ვფიქრობ რომ ამ შემთხვევაში საგამოძიებო კომისიის შექმნის იდეა და აგერ შეიქმნეს ძალიან კარგია და ვფიქრობ რომ თუ კი მიაღწია მან თავის მიზანს ეს ალბათ წაადგება ნამდვილად ჩვენ საზოგადოებას ჩვენ სახელმწიფოს მე დამატების სახით ერთადერთი ვიტყოდით ჩვენ როდესაც გავაკეთეთ სახელმწიფო
სახელწოდებით საგამოძიებო სამართალი იქ ერთ-ერთი პარაგრაფი დაუწვეთ დროებით საგამოძიებო კომისიას და დროებით საგამოძიებო კომისიას ისე რომ თუ სურვილი გექნება თქვენ დეტალურად შეიძლება განახილოთ იქ ჩვენი არსებული პოზიცია ნუ ახლა შეიძლება გამოძიება კი არ ვქვა ამას მაგრამ ეს საგამოძიებო ორგანო რეალურად არა შეიძლება იმდენი უფლებები აქვს ბატონო თემურ ამ შემთხვევაში საგამოძიებო დროებით კომისიას შეუძლია ნებისმიერ დროს დაავალოს აგერ მაკონტროლებულ ორგანოებს რომ შეამოწმონ ესა თუ ის საკითხი ასევე უფლებამოსილები არიან რომ შეისწავლონ კონკრეტული სისხლის სამართლის საქმე მაგრამ აქ ერთი აუცილებელია გენერალური პროკურორის თანხმობა შეუძლია ამ შემთხვევაში დაიბაროს თქვათ გამომძიებელი კონკრეტულ სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით მაგრამ ამ შემთხვევაში გამომძიებელი რომ მივიდეს და მოახსენოს დროებით საგამოძიებო კომისიას სისხლის სამართლის საქმესთან დაკავშირებით უნდა იყოს წერილობითი მოთხოვნა კომისიის და ამავე დროს გენერალური პროკურორის თანხმობა ასე რომ აი ესეთი რეგულაციებია მით უმეტეს რომ თუკი დაინახა რომ ჩადენილია რაიმე დანაშაული რაიმე ქმედება და ასე შემდეგ უფლებამოსილია კომისია რომ მიიღოს ზომები. ნუ ახლა ერთმა შევხედოთ. საგამოძიებო ჟურნალისტურ გამოძიებასაც გამოძიება ქვია და აქტუალობით საგამოძიებო კომისია. თავისი ფუნქციური დატვირთვიდან გამომდინარე, დროებით საგამოძიებო კომისია უფრო ახლოსაა საგამოძიებო სფეროსთან. უფრო სწორად საპროკურორო ზედამხედველობას დავარქმევდი ამას. ფაქტობრივად, მას შეუძლია დავალება მისცეს, გააკეთოს, კი ბატონო, ფორმალურად პროკურორთან ურთიერთობა ჭირდება მას გენერალურ პროკურორთან, მაგრამ აი რომელ ქვეყანაში და საქართველოს სინამდვილეში ეს არასოდეს მოხდება ალბათ რომ გენერალურ პროკურორმა მის წინაშე დროებით საგამოძიებო კომისიის მიერ დასმულ საკითხზე გადაწყვეტაზე უარი თქვას. თუმცა და კიდევ ერთ საინტერესოა ინფორმაციის მიღება შეუძლია დროებით საგამოძიებო კომისიას გამოძიების მიმდინარეობასთან დაკავშირებით. მაშინ როდესაც პარლამენტი გენერალურ პროკურორს ირჩევს, ხო დაუშვათ. მის კომპეტენციაშია და ინფორმაციას რო ისმენს მიმდინარე საქმის შინაარსობრივ ინფორმაციას იგივე უფლებამოსილი არ არის რომ მიიღოს. აქედან გამომდინარე დროებით საგამოძიებო კომისიას კი ქვია დროებითი, იმიტომ რომ განსაზღვრული ვადით არის შეზღუდული. ეს მე მახსოვს რომ სამთვიანი ესვა და სამი თვით შეიძლება კიდე სამი თვით გაგრძელდეს. 6 თვეზე მეტი უკვე აღარ შეიძლება. ისე რომ ამ საგამოძიებო კომისიის შექმნაში დადებით უფრო მეც ვხედავ მე. ახლა თუმცა იმ კითხვებზე პასუხის გაუცემლობაც არ ივარგებს რაც ამ შემთხვევაში მოგეხსენება თქვენ რომ დუმილის უფლებით კი სარგებლობს ბრალდებული მაგრამ წვენისთვის, როდესაც ადამიანი მაშინ დუმს, როდესაც მას საპირისპირო სათქმელი არაფერი აქვს. ხოსია. ეს გვინდა არ გვინდა, სუბიექტურ გავლენას მაინც ახდენს გამოძიებლის მწარმოებელ პირზე და მართლმსაჯულების განხორციელებელ სუბიექტზე. ისე რომ თქვენს მოგეშვებათ, მე მივმართავ იმ ადამიანებს, ვისაც სათქმელი აქვს და დღემდე არ უთქვია, რომ იყო ჩვენს ცხოვრებაში მომენტი და მხოლოდ იმაზე საუბარი რომ ეფექტური იყო ხელისუფლება რაც არ უნდა კარგი იყოს ხელისუფლება ეფექტური იყო ამის თქვა ცოტა უხერხულია თანამედროვე პირობებში ეს ისტორიამ უნდა შეაფასოს და განსაჯოს წლების შემდეგ თითეული თქვენთაგანის თუ ჩვენთაგანის ნაშრომ ნაღვაწ ახლა ერთი გავაგზავნოთ ჩვენი იმ ადამიანების საზოგადოებისთვის შეხსენება, რომელიც ქმნიდნენ პროკურატურის ისტორიას. მალხა საჯაია. მალხა საჯაია მე მინდოდა სენაკლებთან ერთად წარმედგინა საზოგადოებისთვის, ვინაიდან თვითონ ჩხოროწყუდანაა წარმოშობით და დიდი ხნის მანძილზე მუშაობდა სენაკში, ცხოვრობდა იქვე იყო გამოძიებელი სენაკში და გახდა პროკურორის მოადგილე, იქიდან გადავიდა მარტვილის რაიონში, ჩემშობლიურ რაიონში. იქიდან
გახდა ჯერ პროკურორის მოადგილე ადგილები გავცვალეთ მე და ბატონო მოახაზმა მე გადავედი წყალტუბოდან მარტვილში და ის გადავიდა ჩემს ადგილზე წყალტუბოს პროკურორის მოადგილის თანამდებობაზე იქ გახდა წყალტუბოს პროკურორი შემდეგ საოლქო პროკურორის მოადგილე ცენტრალურ აპარატში შემოშავა ძალიან საკმაო პერიოდი და მე ერთი რამ შემიძლია გითხრათ რომ გარდა იმისა რომ ჩვენ მეგობრები ვარ და ალბათ სუბიექტივიზმის ნიშნები იარსებებს ბუნებრივად პიროვნების შეფასებაში მე ამ შემთხვევაში აბსოლუტურად გულწრფელი ვარ რომ მალხაზი არის პიროვნება ერთგული თავის საქმის მაღალი პროფესიონალი წერა-კითხვის კარგი გაგებით კარგად მცოდნე და თუნდაც იქიდან ჩანს რომ მისი არაერთი ლექსების კრებული მოევლინა ქვეყანას ძალიან ბევრ შემოქმედთან მეგობრობდა და მეგობრობს დღესაც და საინტერესო პიროვნება მრავალმხრივ რაც თუნდაც იქიდან ჩანს რომ ერთდროულად ორი რაიონის საპატიო მოქალაქეა თავისუფლიური რაიონის ჩხოროწყუს და მეგრელი კაცი იმერეთში წყალტუბოში საპატიო მოქალაქე გახლავთ მას ძალიან საინტერესო და კარგი შვილები ყავს და ერთ-ერთი მათგანი არის ცნობილი მუსიკოსი დირიჟორი და რა ვიცი ძალიან კარგი ოჯახია მეუღლე გარდაცვლილი ყავს და აი ეს მინდოდა თუ ამას დამატებ ძალიან საინტერესო პიროვნება ბატონი მალხაზი საჭეია მე მას კარგად ვიცნობ ნამდვილად პროფესიონალია და სხვა შორის ძალიან გულთბილად ეხმაურება ხოლმე ჩვენს გადაცემებს და კიდევ ერთი მინდა გითხრათ პრინციპული კაცია მე მახსენდება როდესაც ის ცენტრალურ აპარატში მუშაობდა ერთი საქმე იყო ასეთი რომელშიც მონაწილეობდა ჩემი ახლობელი ბიზინა ჩეხლაძე ბრალდებული იყო კაცი პატიმრობაში იმყოფებოდა ამ საქმეზე გამოვიდა ბატონი მალხაზი და მიუხედავად იმისა მე შემიძლია ამის ხმა ხელშემშლელი ძალიან სერიოზული ფაქტორებისა მან მოითხოვა გამომართლებელი განაჩენი ამ პირის მიმართ და მიაღწია კიდევაც შედეგს ეს ყველას არ შეუძლია დასაფასებელია და მე მინდა აი ამ გადაცემის ფარგლებში მას მადლობა უთხრა ამისთვის და თუ შესაძლებლობა იქნება ჩვენს გადაცემებში მიიღებს მონაწილეობას ესე რა თქმა უნდა ძალიან კარგი იქნება რახან მარტვილზე ჩამოვარდა საუბარი იოსებ სოსოჩიკოვანი მინდა გავახსენო საზოგადოებას ნუ ეს პიროვნება მარტვილის პროკურორი იყო საკმაოდ დიდხანს იგი პედაგოგობიდან მივიდა პროკურატურაში იყო მარტვილის პირველ თუ მეორე სკოლაში მასწავლებელი ხო მერე დაამთავრა იურიდიული ფაკულტეტი პროკურორის თანაშემწე პროკურორი ხონშიც იმუშავა როდესაც მას კონსტიტუციური ვადა გაუვიდა მარტვილში და რა შემიძლია გითხრათ კაც რო შეხედავდი ნამდვილი ჩიქოვანი აი თავადი აი სიტყვის სრული მნიშვნელობით ძალიან კარგი ოჯახის მამა მეუღლე მეგობარი მეგობრობდა ჩემთვის უახლოეს ადამიანთან ბატონ პეტრე კეცაძესთან და სხვებთან და ხშირად იმყოფებოდა ჩვენს ოჯახში მე როცა პატარა ვიყავი და ძალიან ბევრი რამ მომისმენია მის შესახებ და მისგან ნუ გენდერული თანასწორობა მიუხედავად იყო გენდერი ამოვარდა ქალბატონი მანანა ქურდაცი ხო მანანა ქურდაცი მე როცა მუშაობა დავიწყე პროკურატურაში ამ დროს იყო სამოქალაქო სამმართველოს ხელმძღვანელი ანუ პროკურატურაში არსებობდა დღევანდელისგან განსხვავებით სპეციალური სამსახური სამოქალაქო საქმეების სამმართველო რომელიც მხარს უჭერდა იმ სარჩელებს როდესაც პროკურატურა აღზრდა დაზადებულთა ინტერესების დასაცავად სასამართლოებში ხო ეს სამართლის საქმესთან ერთად ნუ გასავთ ალბათ გადავთო მანანა ძალიან კარგად მახსოვს აგერ რომ მივედი პროკურატურაში და შეომატარეს თელი განყოფილების უფროსები და სამართლობის უფროსები მათ შორის ქალბატონი მანანა გავიცანი ის ნამდვილად ძალიან პროფესიონალი და ძალიან დადებითი და კარგი პიროვნება
აქვე მინდა ქალბატონი ალბინა ჯახვა მუშაობდა იმავე სამმართველოში. ქალბატონი ნატო ამბოკაძე, აი მახსოვს ეს პიროვნებები, ხო? შესანიშნავი ადამიანები იყვნენ, რაც მთავარია, აი პიროვნებები, აი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით, კარგი მეოჯახეები და აი მე მინდა ახლო ურთიერთობა ამათთან ისეთი არ მქონებია, მაგრამ მათთან შეხვედრა ყოველთვის სიამოვნებდა. ძიმის ტარიფი თუ იყო რა თქმა უნდა, წინვალე პიროვნება იყო. კი ბატონო, ნუ თუ მოგვასწრიან და შეიძლება მეტ ინფორმაციებს კიდე მეც ვისაუბრებ მათ შესახებ. მინდა ბორის კვარაცხელიას მოქმედი პროკურორია დღესაც. ბორის კვარაცხელია წალინჯიხელი გახდათ. სენაკში მუშაობდა დიდი ხნის მანძილზე, იყო გამომძიებელი, უფროს გამომძიებელის პროკურორის თანაშემწეც, მე როდესაც ცენტრალური ჩვენ შევქმნით საოლქო პროკურატურა, იქ იყო საოლქო პროკურორის უფროსი თანაშემწე და მას შემდეგ რაც მე თბილისში გადავედი გენერალურ პროკურორის მოადგილედ, იგი დაინიშნა სამეგრელოს ემოსვანეთის ოლქის პროკურორად, რამოდენიმე წელი იმუშავა, იმის შემდეგ ცოტა ხანი თითქოს ავიდა პროკურატურიდან, მაგრამ დღეს ისევ საქმიანობს და თავის დიდ გამოცდილებას გადაცემს ახალგაზრდა თაობებს. კარგი მეგობარია, კარგი პიროვნება, ტრაგედია ის რომ მას შვილი დაიღუპა და ეს მოუშუშებელი ჭრილობა მისთვის, ვიცი რომ ყოველი დღე მისთვის იწყება შვილის საფლავზე გასვლის და სანთელის ანთებით, მაგრამ სიკვდილს ვერ გადაუდგები წინ. მინდა ვანუგეშო მას ორი შვილი კიდევ ყავს შესანიშნავი შვილები და ღმერთმა წარმატება თავის მეუღლესთან ერთად არ მოაკლოს. ომარი ცომაია. ომარი ცომაია ხალ პოლიციის უფროსი იყო, პროკურორიც იყო აბაშაში, თორსა საოლქო პროკურატურა შევქმნით. ჩვენთან იყო და ყოველდღე დადიოდა აბაშიდან, ზუგდიდში. ეს პატარა ამბავი არ არის. ომარის ენერგიული მეუღლე ყავს, შექმნეს ძალიან სერიოზული სამედიცინო კერა აბაშის სინამდვილეში და მთელი ოჯახია დაკავებული. ბიჭი შემოქმედი, ხელოვანი, მოცეკვავე, სხვა შორის კარგად შეყვავდა და ახლაც ცდილობს ახალგაზრდებს ასწავლოს, თვითონ ახალგაზრდა, თუმცა უცოლოა. შალვად ცომაია, ჩემი ნათლული და მე მინდა რომ აქედან კიდევ ერთხელ შემოუძახო რომ დაქორწინდეს და რაც შეიძლება მალე ოჯახი შექმნას. ხო, მამუკა ფიფია, თუ იცით. ეს წალინჯიხიდან მოვიდა საოლქო პროკურატურაში, ძალიან კარგი პიროვნება. მე იყო ჩვენთან უფროს თანაშემწე. დღეს მუშაობს იგი საოლქო პროკურატურაში სამეგრელოს ემოსვანეთის. იყო საპროკურორო საბჭოს წევრი, მოქმედი პროკურორის რანგში და მინდა ერთი რამ თქვა, რომ მამუკა ფიფი არის კაცი, აი ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. და ამით მე მგონი ყველაფერი ვთქვი. თქვენ რა სიტყვით? ეხლა მე უშუალოდ შეხება არ მქონია მაგ პიროვნებებთან რომ ჩამოთვალეთ, მაგრამ ვიცნობდი რომ ისინი მუშაობდნენ პროკურატურაში და ვიცი რომ ისინი ნამდვილად პროფესიონალები იყვნენ. ანუ ჩვენ მხოლოდ იმ ადამიანებზე ავსაუბრობთ, ვინც პროკურატურიდან წავიდა, არამედ ვინც მოღვაწეობს. ვინც მოღვაწეობს. ხო, ეს შეიძლება ვთქვათ გარკვეული წლების მანძილზე ვინც საქმიანობს, აქ ახალგაზრდებსაც გავიხსენებ, მოგვაწოდონ, იმიტომ რომ ისტორიას ერთი და ორი ადამიანი და ერთი და ორი თაობა არ ქმნიდა და და სხვა შორის ბატონო, ჩვენ ვინც გვიწერია ამ საპროკურორო სამართალში არიან ისეთ რომლებიც ეხლაც მუშაობენ და არიან რა თქმა უნდა რომლებიც აღარ მუშაობენ პროკურატურაში. აი ვაჟა კაცანაშვილი. ვაჟა კაცანაშვილი. აღარ არის გადაცვლია. ქარელის პროკურორი იყო, როცა მე ის გავიცანი. შესანიშნავი პიროვნება, ძალიან ახლოს პოეზიასთან, იმიტომ რომ არაერთი ლექსი მისი სობილი და მეც კარგად ვიცნობდი და ძალიან სამწუხაროა რომ ეს დღეს სოცხალი აღარ არის. მოდით თუ რამე არ გაქვს საქმელი, ამით დავამთავროთ დღეს ჩვენი საუბარი. მომავალ შეხვედრამდე ვედი თქვენს გამოხმაურებებს. კარგად გრძანდებოდეთ.